მოგესალმებით. დღეს დავხატავთ ასეთ ბროწეულებს პასტელებით, მაგრამ სანამ დავიწყებთ გაკვეთილს, მინდა წარმოგიდგინოთ ხუთი ნამუშევარი, რომელიც ჩემი დავალების შემდეგ იქნა შესრულებული. ძალიან ბევრი ნამუშევრები გამომიგზავნეთ და გული არ დაგწყდეთ, რომ ვტვირთო მხოლოდ ამ ხუთს. ყველა მართლა ძალიან მომეწონა და ძალიან გამიჭირდა არჩევა, მაგრამ ეს ხუთი იყო დავშოთ წინა პლანზე სხვა ნახატებთან შედარებით. Thank you.
ეკრანო პლანზე ექნება აი შიგნით ესეთი უხრა ტონალობა, რომელიც ექნება აი ამებშიც. უფრო მეტად შევანტონით ესე. გავაკეთებ აქ წვრილ ზოლს. ესე, რომელსაც თან გადავიყვან წითლით. აქ შავს კიდევ ჩავამატებ. ესე. აი, თეთრს ფორმა რომელიც ბროწეულს თავისი აი აქ უფრო გავანათებ და ავტეხავ აი ეს ირგუ ცოტას გავანათებ. ესე, უდნავ წითელში ვითაშევდა აი აქაც. თავიდან გავაფერადებ აი ესე წითლად. ესე, და ამასაც თავის სიმბგვალებს მივცემ. მე ცალი მხრიდან აი ვამუქებ. და შემდეგ ესე გადავიყვან. და შუაში გავუტარებ ესე თეთრ ზოლებს. ცოტა კიდე სიმუქეს დავუმატებ მეორე გვერდიდან. ესე. აქეთ ამას ესე კონტურს გავაკეთებ. და კიდე უფრო გავამუქებ. ესე. რომელსაც აი ცოტათი გადმოვიყვან, ესე დავამატებ წითელს. მე აქაც. და ისე დავამატებ თეთრ ზოლებს. ეს ბლიკებს. აქ მექნება ასეთი წერტილები. ამას ბოლოებში იქნება ესე შავი კუნძები. და ამასაც შიგნით ექნება ესე წერტილები. ცოტათი გამოყოფ ამ კუნძს, ამიტომ აქ უდნავ ესე სიმუქეს გავატარებ და ქვემოთ მექნება უფრო მეტი სიღრმე ესე. так монокочец ასე და დავიწყებ გარედან ფოთლების დამუშავებას, რომელსაც ისეთ ფერში დავამუშავებ. ეს ფანქრის ზოლებს შეგიძლიათ დავხატოთ და დავხატავ ფოტებს. ასე ჩვენი ბროწეული პასტელებით ძალიან მარტივად. დღეს ამით მშვიდობებით, მოვა შეხვედრამდე.